მალე და 4 წამი გვაქვს, რომ ორდაბიჩის მარკეტიდან ის ავიღოთ, რაც გვინდა. სულ 4 ლარი გვაქვს, მზად ხარ? ვაიმე, რა მაგარია, მზად ვარ, დავიწყოთ. 1 1, 2, 3. ვაი, მგონი დრო არ ყოფილი. ვაიმე, რა ავიღო? ესეც ასე ჩელენჯი დასრულდა. მე ავიღე ლეისი, ჩიტოსი, ორცხობილები, ასევე წვენი, მაშმელოუ, ორი ცალი კრუასანი, M&M's-ი, ტვიქსი და კიდევ ეს შოკოლადები. მგონი მე ძალიან მაგარი რაღაცეები ავიღე. და სულ ჯამში უნდა გადამეხადა 26 ლარი, მაგრამ გადავიხადე 18 ლარი. კარგით, მოდით ახლა ვნახოთ თუ მანანამ რა აიღო. მე ავიღე რძე, გრანოლა, ჩუდო, რომელიც ძალიან მიყვარს, ხლოპიები, ავიღე შოკოლადები, მიწისწყილი, სიროკი, რომელიც ძალიან მიყვარს, ასევე ორი ჭხირი და ორი იოგურტი. უნდა გადამეხადა 22 ლარი და გადავიხადე 20 ლარი. ვისი არჩევანი მოგეწონათ უფრო, დაგვიწერეთ კომენტარებში.